ეს არის ბედის მატრიცა და აი აქ დოლარის ნიშანი სადაც არის მინიშნებული, ხო? აი აქ არის ჩვენი ფული შემოსავლის რესურსის მთავარი ძირითადი ციფრი. ფული როგორ უნდა შემოვიდეს, აი ეს ადგილი, ასე ვთქვათ, არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე პირადად ეს ჩემი სუბიექტური აზრია და ვფიქრობ, რომ ესეა მართებული. ვითვალისწინებ, როდესაც ვმუშაობ კლიენტთან რესურსულად, საიდან შემოდის ფული, რა უნდა გაითვალისწინოს, რა უნდა გააკეთოს და რა სფეროები. ვითვალისწინებ აუცილებლად ტალანტს, ვითვალისწინებ კომფორტის ზონას, ვითვალისწინებ წინა ცხოვრების კარმას და ცხადია, აი ამ ფულის ენერგიის ციფრს. ეხლა მე მაქვს აქცია საახალწლოდ, მხოლოდ მინდა გითხრათ, მხოლოდ ძირითადი, ასე ვთქვათ, მთავარი ინფორმაცია, რა ენერგია გაქვთ, ფულის რესურსი როგორი გაქვთ თქვენს მატრიცაში და მინდა გითხრათ, რომ არსებობს რამდენიმე კოდი, რამდენიმე ციფრი, რომელიც მაჩვენებელია, რომ თქვენ გაქვთ მილიონერის შესაძლებლობა, რომ გახდეთ მილიონერი. ამის დიდი შანსი გაქვთ. ამასთან დაკავშირებით მაქვს აქცია, მხოლოდ და მხოლოდ 25 ლარად შემიძლიათ გითხრათ, ხართ თუ არა მომავალი მილიონერი, ანუ დამუშავების შემთხვევაში თქვენ ამას შეძლებთ, თუ არა ხართ, არ არის პრობლემა, რა უნდა გააკეთოთ, რომ მაქსიმალურად გაიხსნას ფულის ენერგიის არხი და შემოგივიდეთ ეს ბარაქის წყარო. მე ვარ ნათია შაი, ჩემი ნომერია 591 233 507. შეგიძლიათ მომწეროთ Viber-ზე, WhatsApp-ზე ან Facebook გვერდზე ქართული შრიფტით რეიკი მკურნალი. დროებით.